დიახ, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მედიქიშვილთან ერთად და ახლა ჩვენთან პირდაპირ ეთერში იმყოფება ისრაელში მოღვაწე ყველასათვის საყვარელი უნიჭიერესი მუსიკოსი მომღერალი შაბი კორენი. მოგესალმები შაბი, პირდაპირ ეთერში ვართ, საღამშიდობის. საღამშიდობის, მოგესალმები თაკო, მოგესალმები ჩემს მონატრებელ საქართველოს. და რა თქმა უნდა, რადიო არ დაიდარდოს. მე ძალიან მიხარია, ესე იგი, ჯერჯერობით ჩვენი ჩვენთან სტუდიაში მოსვლა ვერ მოხერხდა იქიდან გამომდინარე, რომ ისრაელში ხარ, მაგრამ აი ესეთი სახით მოკლედ შევხვდით ერთმანეთს და რაც თავარია დღეს ჩვენს გადაცემაში დავაპრემიერებთ ძალიან კარგ დუეტს. ჯერ მოდი გითხარი, რა ხდება ისრაელში, საინტერესო, კარგი, რა შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ? ისრაელში ყველაფერი კარგი. სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ ნელა-ნელა ამ COVID ვირუს ვეშვებით, ან ის ვეშვება, არ ვიცი. კიდე ვერ გავიგე რომ მე ზომას ვეშვებით, მაგრამ ნუ ფაქტია რომ აცრა მიმოქმედა, ხო? და ისრაელმა ასე თუ ისე დაამარცხა. კი, აცრა მოქმედობს და მესამე აცრა საერთოდ ძალიან მაგრად მოქმედებს. ისე რომ ნაკლები ხალხი ერთმანეთს გადაადებს ამ COVID-ს და ნაკლები ხალხია უკვე, რომელიც სამყაროში და რაღაც ისეთ ტრაგედიულ მდგომარეობაში აღარ არის, სიმართლე რომ ვთქვა, არ არის. ყველა ისეთ მიზანშეწონილ მდგომარეობაშია და ვინც ავად არის, მაგაცაც კარგად უკურნავენ, იმიტომ რომ ეს აცრა ძალიან მაგრად მოქმედებს ყველაზე. გასაგებია, ძალიან კარგი. მე მინდა ისრაელს თითოეულ ადამიანს, ქართველი იქნება თუ ებრაელი, ჯანმრთელობა გისურვოთ და ძალიან მახარებს ის ფაქტი, იმედი მაქვს საქართველოს მიბაძავს რაღაც დონეზე ისრაელს და აიცრება ხალხის დიდი რაოდენობა და იქიდან გამომდინარე რომ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე. მე ძალიან მიხარია, ესე იგი, შაბი კორენი და გაბრიელ კოლდინის ერთობლივ მეგობრულ დუეტს მოვისმენთ. და ეს სიმღერა მოვისმინე თუ არა, აი ავიკვიატე და რაღაცნაირად ეს ღერს. ეს სიმღერა სულ და მაინტერესებს როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას, აქვე გაბრიელ კოლდინი მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან. მე როგორც ვიცი, როგორიც არის სიმღერა, აი ესეთი ისტორია აქვს, რასაც ქვია მეგობრობა, მეგობრული ისტორია აქვს. საქართველოში რომ რესტორანში ვიყავით და რესტორანი გქონდა, მან მუშაობდით, რა თქმა უნდა, შეიძლება კარგად იცი. მან ერთხელ დაბადების დღეს მიპირებდნენ, მე კიდე არ მინდო და არანაირ დაბადების დღე და უცებ შემოაღო კარი გაბრიელ კოლდინი. მე ვთქვი, გაბი, შენ აქ რა გინდა, თქვენ ჩამოყვიდა სპეციალურად სანქტ-პეტერბურგიდან, მოვიდა და მე იმიტომ ჩამოვედი რომ დაბადების დღე მინდა მოგილოცო, დაჟე ორი დღე აქ ვარო და არ გამოჩდი, მანამ ის დღე არ დადგა რომ დაბადების დღე ქონდა შენ. ანუ ეს იყო სიურპრიზი, ხო? სიურპრიზი გაგიკეთა, ანუ ამ ადამიანმა. ძალიან ძალიან ლამაზი სიურპრიზი იყო და სასიამოვნო, იმიტომ რომ გაბრიელ კოლდინი როგორც ჩემი პატარა მეგობარია, პატარა ძმა არის და მომღერალი, რა თქმა უნდა, უნიჭიერესი. და ეს სიურპრიზი რომ მომიწყო გაბრიელმა, მე კიდე ვუთხარი რომ შენ თუ ამ ხელა კარჩი ეს ყველაფერი გააკეთე ჩემ საპატივცემლო და მოხვედი და შეიძლება თავი, მე შეთვის კიდე კარგი ლამაზი სიურპრიზი მაქვს თქო და წავიყვანე სტუდიაში ცირასთან. სიმართლე გითხრა, ეს სიმღერა იყო ჩემთვის დაწერილი ხოლმე და ცირას ვთხოვე რომ თავიდან დაგვიწერე ტექსტი რომ მოერგოს დუეტს, თქო და და ცირამ რა თქმა უნდა იხმარა თავის სპეციალიტე ყველაზე მაგარი რაშიც არის და ორ დღეში მოგვაწოდა ახალი ტექსტი, წავედით და ჩავწერეთ. მე ეს COVID-ი, ეს ყველაფერი მოხდა და მე თქვი რომ მოვიდა დრო რომ დავაპრემიერო, თქო. და ეგ შენთან ვარ, ჩემო თაკო. ხო და ესეც ერთგვარი სიურპრიზია ამჯერად გაბრიელისთვის, ხო? და კიდევ ერთხელ მოკითხვა ამ ადამიანს და მე გაბრიელმა გადაიტანა, რაც დაიწყეთ ლაპარაკი სერიოზული COVID-ის ეფექტი მის ოჯახთან ერთად გადაიტანა ეს ყველაფერი და ჩვენ კიდე რა თქმა უნდა რავი ვიზიარებდით მის ყოველივე იმ დროს რომ
როგორც მართლა უბედურ მდგომარეობაში იყო, ძალიან და რასწორად დაამარცხა კოვიდი, კი ბატონო. დღითი დღე ხაზდებოდი, დღითი დღე ველაპარაკებოდი და დღითი დღე ვიზიარებდით მის მწუხარებას, მაგრამ როგორც თვითონ ეგონა, ისე არ მოხდა, ყველაფერი კარგად დამთავრდა და მადლობა ღმერთს, რომ ასეა. დღეს უკვე ჯამთელად არის. და იმედი მაქვს მოისმენს კიდეც სიმღერის პრემიერას ჩვენს უდარდელ ტალღაზე. და შაბი, ორი ოდე სიტყვით სამომავლო გეგმებზეც და როგორც აღნიშნე, ანუ შაბი კორენი, გაბრიელ კოლდინი, სიმღერა იყო და არა იყო და ტექსტის ავტორი გახლავთ ჩვენი უნიჭერესი ცირაბზიშვილი, არანჟირებაზე ვინი მუშავა და მუსიკა ვის ეკუთვნის? მუსიკა არის ჩემი, ტექსტი არის ცირაბზიშვილის და არანჟი და ეს ყველაფერი სტუდია, რაც სტუდიაში რა ჩავწერეთ, რა თქმა უნდა, ცირაბზიში და ჩავწერეთ, მაგრამ არანჟი ეკუთვნის ეს ყველაფერი უდიდესი და ულამაზესი, რაც არის ჩაწერილი მუსიკა, გაიდანს ისრაელიდან. გაიდანს ისრაელიდან, ანუ არანჟირება მას ეკუთვნის და სიმღერა იყო და არა იყო. თქვენს ძმობაზე, მეგობრობაზე ეძღვნება ყველა ჩვენს რადიო მსმენელს, თავისთავად ქართველ ებრაელებს. კიდევ ერთხელ მოვიკითხავ დიდი სიყვარულით ისრაელში, ჯამთელობას, კარგად ყოფნას და რასორე მშვიდობას გისურვებთ და ორი ოდე სიტყვით სამომავლო გეგმებზეც გვითხარი. სხვათა შორის მინდა აღნიშნო, ძალიან დიდი პოპულარულობით სარგებლობს არიანა შენი შესრულებით ჩვენს ეთერში. საკმაოდ ისეთ მოთხოვნადი სიმღერა, მიუხედავად იმისა, რომ ახალიც აღარ არის, საკმაოდ დრო გავიდა მას შემდეგ, რაც დაპრემიერდა, და ორი ოდე სიტყვით სამომავლო გეგმებს. გეგმა არის, რომ კიდევ ახალ და ახალი სიმღერები დავბადოთ, კიდე ახალი და ახალი სიმღერები ვწეროთ, კარგი მუსიკები, კარგი მელოდიები და როგორმე ეს კოვიდის ამბავი სიმღერებში გადავიტანოთ, გადავატაროთ ყველაფერი სიხარულზე. კეიფში. მინდა, ხო, მინდა რომ უსურვოთ, სრულიად საქართველოს, რომ მართლა, აი ძალიან კარგად და ძალიან ბედნიერად იყვნენ ყველანი და მინდა რომ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც რაღაც ეჭვი ეპარება, მართლა ეჭვი არავის არ შეეპაროს, ეს აცრა აუცილებელია. აცრაზეც გამოვიდა ფაქტიურად ჩართვა. იმედია რაღაც გარკვეული ნაწილი არ გაბრაზდება ჩვენზე. თაკო, ხო შეიძლება რომ მიუძღვნათ ეს სიმღერა? კი ბატონო. როგორც ყოველთვის, ყველა სიმღერას უძღვნით ჩვენ უახლოეს ადამიანებს და უსაყვარლეს ადამიანებს. მე მინდა სულით გულით ნახევარი სიმღერა მიუძღვნა ჩემს ვახო მულაძეს, მე მგონი ეხლა ზის თავის მანქანაში და ესმის კახეთშია სადღაც წასული, მაგრამ სულით გულით მინდა მიუძღვნა მაგას, იმიტომ რომ ყველაზე უსაყვარლესი და ყველაზე დიდი მეგობარია, მარტო ჩემი არა, ყველა ჩვენი სამეგობროსი. და ნახევარ სიმღერას რატო უძღვნი ვახოს, მე იმასაც გეტყვი. მაგას ტყუპისცალი ძმა ყავს, გიორგი, და ღმერთმა არ დააშორა და ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა და არც მივცეთ ჩვენთან იმის შესაძლებლობას, რომ დავაშოროთ. ესე იგი, ვახო მულაძეს პირველი ნახევარი და მეორე ნახევარი გიორგი მულაძეს. კარგი. კარგი, დიდი მადლობა შაბი, მე წარმატებებს გისურვებ. აქვე გაბრიელ კოლდინიც მოვიკითხოთ, მე მაშინ თქვენ ორივეს გაჩუქებთ, შაბის და გაბრიელს, გეძღვნებათ თქვენივე სიმღერა ჩემგან, დიდი სიყვარულით. და დაგემშვიდობები კიდევ ერთხელ ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას ვუსურვებ ისრაელში მყოფ ქართველ ებრაელებს შენი თამადობით და დიდი მადლობა. დიდი მადლობა, თაკ და სრულიად საქართველოს ჯანმრთელობას ვუსურვებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დაგემშვიდობები და სწორედ თქვენი ერთობლივი დუეტით დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. სატელეფონო ხაზზე Facebook live-ში იმყოფებოდა თქვენთვის ნაცნობი და საყვარელი მომღერალი შაბი კორენი ისრაელიდან და ბოდით გავაჟღეროთ დუეტი, რომელიც როგორც კვე აღნიშნე დაასრულებს დღევანდელ ჩვენს გადაცემას, იყო და არა იყო. შაბი და გაბრიელ კოლდინი, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. მე